მოგესალმებით, ძვირფას ტელემაყურებლებო, მედია კავშირი ობიექტივი აგრძელებს მუშაობას. მე ვახტანგ ბეგიაშვილი გახლავართ და მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნებისკვირა ქრისტიანული სამყაროსთვის მართლმადიდებლებისათვის და ამ კვირას ნებისკვირა ეწოდება აღდგომის წინა კვირას. Და ეს დღეებია დიდი ორშაბათი, დიდი სამშაბათი, დიდი ოთხშაბათი, დიდი ხუთშაბათი, წითელი პარასკევი, დიდი შაბათი და აღდგომა. და ამასთან დაკავშირებით მე დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი მოვიწვია სტუდიაში, თეოლოგი, რეჟისორი ბატონი ზაზა ნანობაშვილი. ჩვენი გადაცემებიდან ისნობ ჩვენი ტელემაყურებლები, ბატონი ზაზა მრავალი კონფერენციის მონაწილეა თეოლოგიურ საკითხებში, მისი ფილმები ყველას გვახსოვთ, ჩვენ ეთერშიც არაერთხელ გაგვიშვია ანჩის ხატის მოგზაურობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ბატონ ზაზა, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. იცით რა, აი მეც ახლა ბევრ რაღაცას ისეც ხვდები, რომელიც არ ვიცი. და სულ ეკითხები ხოლმე თქვა ადამიანებს, რომელიც ჩახედულია უფრო ღრმად ამ საკითხებში. თუმცა მინდა რომ ბევრი ვიცოდე, იმიტომ რომ აი ზოგი მაგალითად არიდებს თავს რაღაცა ლოცვებს, რომ არის ის რომელი ლოცვა წაიგებს, არიდებს თავს რაღაცა იმ ქრისტიანულ მარხვას და რაღაცა, იმიტომ რომ არის ის როგორ უნდა დაიცვას. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ რამდენჯერმე გქონდა საუბარი, მაგრამ ესე დეტალურად რომ აი ნებისკვირა რა არის, აღდგომას როგორ უნდა შეხვდეს ქრისტიანები, თქვა მიცვალებულების დღე რა არის და რაღაცა ამ საკითხებზე გქოთ რომ გამარტივება მივცეთ ჩვენ ტელემაყურებლებს. ბატონო ვახტანგ, უმეტესი მადლობა ჩემთვის არ აქვს ხოლმე საერთოდ მნიშვნელობა, მივესალმები ტელემაყურებელს. განსაკუთრებულად თუ სადმე არის ხოლმე ისეთი რაღაცა, რომელიც სათქმელი არის, განსაკუთრებულად ვცდილობ ხოლმე, რომ ისეთი სათქმელის გარშემო, რომელიც არ ითქმება, ან ვცდილობ ხოლმე ყოველ შემთხვევაში, ან კიდევ იშვიათად ითქმება, თორე არის დღევანდელი ასე ვთქვათ ამ ნების აი ამ შვიდეულთან დაკავშირებით ეკლესია მთელი ამ შვიდი კვირის განმავლობაში მარხვის ამ წინა პერიოდი, რომელიც უსწრებს და შემდგომიც, ხო, ამაღლება და სულთმოფენობა და შემდგომ სულთმოფენობის შემდეგ ითვლება კვირიაკეები. აი მთელი ამ წლების განმავლობაში, ხო, სულთლიანად გვახსენებს და აგებულია აი ამაზე, ამ კულმინაციაზე, რომელსაც ქრისტეს აღდგომა ქვია. და აი ბოლო ნების კვირა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ასე ვთქვათ პირდაპირ კულმინაცია აი ამ თლიანად ჩვენ ვიხსენებთ, ანუ მაცხოვრის ცხოვრებას დედამიწაზე, განკაცებული მაცხოვრის ნაბიჯებს, განკაცებული მაცხოვრის ადამიანურ ქცევას, რომელმაც არიუკადრისა თვისი ქმნილის გვამით ასე ვთქვათ სამოსით მოვიდა, განკაცდა და დაგველაპარაკა როგორც თვისიანებს, დაგველაპარაკა როგორც თანატოლებს, ღმერთის სამყაროს შემოქმედი ჩამოვიდა. და აი შემდგომ ეს კულმინაცია, რომელიც იწყება ასე ვთქვათ მაინც ესე ვიტყოდიმე ლაზარეს შაბათიდან. აიც მიყვეთ ჩვენ დღევანდელ დღეს, ახლა აიც რა არის, ისეთ ძალიან ბევრი პრობლემები არის, ძალიან ბევრი თემები არის საინტერესო, რომელიც ასე ვთქვათ დღესდღეობით ალბათ აინტერესებს მაყურებელს, მაგრამ მოდი ჩვენც გადაუხიოთ საზრუნავი და ავტოვოთ გვერდზე დღევანდელ დღეს. და მე ვფიქრობ, რომ რადგანაც ეს ნების კვირა არის, მიუძღვნათ ეს გადაცემის წინასაც შევთანხმდით, რომ მიუძღვნათ ასე ვთქვათ ჩვენ აი ამ თემებს მიუძღვნათ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ითხოვს თვითონ ყურადღებას, რომ გავთავისუფლდეთ ყველანაირი აბსოლუტურად. დღეს ძალიან ბევრი ეკლესიებია, ძალიან ბევრი ხადაგება მიდის, ძალიან მრევლი გამრავლდა და მადლობა ღმერთს, რომ გამრავლდა ჩვენი უწმინდესი დიდი დამსახურება ამაში. მაგრამ მე ვხვდებია ჩემი მეგობრების, ახლობლების ნაცნობები და მე თვითონ ბევრი რაღაც არ ვიცი. რო არ ვიცი, თავს ვარიდებ ხოლმე, რაღაც შეცდომა არ დაუშვა. ამიტომ რაც მეტი განმარტება იქნება, უკეთესია მე მგონი ყველასთვის. მე მაინც დაუკავშირებ ხა განმარტებებით, განსაკუთრებით პოსაბჭოთა სივსის შემდეგ, 70 წლის შემდეგ განმარტებები და იმ დროისათვისაც მახსოვს საეკლესიო კალენდრების სახით. ჩვენ ოჯახში ყოველთვის სასულიერო პირების თან მეგობრობდა мама და ხშირად იყვნენ და ყოველთვის ეს კალენდრებით გვანებიურებდნენ იმ დროინდელი ლიტერატურა, რაც გამოდიოდა. ჩვენი უწმინდესის პერიოდში და წინას კომუნისტების ამ კალენდარში დებნენ ხოლმე ძალიან ბევრ ნაშრომებს, ძალიან ბევრ, ასე თქვა. და ისე ვისაც უნდოდა მაინც ასე თუ ისე ამ სიტყვას ასე იგებდნენ, მაგრამ ჭირს კი ბატონო, ინფორმაცია მთლიანობაში ჭირს. მე უფრო დღევანდელ დღეს დაკავშირებებს გავაკეთებ, ანუ ესე იგი ჩვენ გავდივართ, მუდამ გავდივართ არა მარტო იმ დონეზე, რომ ჩვენ ლიტურგიულად და თუნდაც ვიხსენებთ მაცხოვრის იმ ნაბიჯებს, რომელიც დედამიწაზე მან როგორც კაცმა
გაიარა და განვლო. არამედ ვიხსენებთ ჩვენ იმასაც და იმასაც აუცილებლად პარალელი ჭირდება, რომ ეს ყველაფერი იგივე სიტუაციები დღესდღეობითაც ხდება. ჩვენს ხშირად თვალ წინ ხდება, მაგრამ ყველაზე დიდი სულიერება სწორედ ის არის, რომ ის კი არა, რომ წარსულში რაღაც როგორც ისტორიული მონაკვეთი ისე აღიქვა. ეს მაგალითი იმიტომ დაგვიტოვა, რომ ეს მაგალითი აი ამ ცოდვისა, რომელიც ჩვენ მოგვდევს ადამიანის დროიდან დღემდე და ეს ანუ ყველა იმ ადამიანში ეს ბოროტება, რომელიც აი მასხოვრის განკაცების პერიოდში და განსაკუთრებით ამ ნებისმიერულში დევს, ეს ყველა თითოეულ ადამიანში ჩვენში დევს და დღეს ხდება ეს ყოველივე. ამისი თვალის გასწორება და ამისი დაპარალელება, თქვა მაგალითად იგივე მეტნაკლებად და სულიერი ცხოვრება, ვიდრე ის, რომ შენ მარტო წარსულში რაღაცას იგონებდე და ის როგორც ეგ ძალიან საინტერესოა თემატიკა. ხო, აი როგორც ისტორიული ფაქტი, ეს ადვილია უფრო ასე ვთქვათ, რომ გაიხსენო როგორც ისტორიული ფაქტი და ამისი ასე ვთქვათ სიდიადე ეს ერთი მხარეს არსებობს რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხრივ არის ძალიან დიდი, როდესაც შენ აპარალელებ და რეალურ ცხოვრებაში შენ თვითონ ახარ, თვითონ ამ ცოდვის ჩამდენი, შენ გაიაზრებ რამდენჯერ გაგიკეთებია იგივე ცოდვა. შენშია თვითონ ის ავაზაკის იუდას, თვითონ ის ყველანაირი დამსმენის ფარისევლობის ცოდები და ამას რომ გავითავისებთ უმოთ ვის რა დოზით და ამას რომ გავითავისებთ, ეგ არის სწორედ ჩვენც იმ ნების კვირაში თანამონაწილენი ვიქნებით იმ სწორედ აი ამ ყველა იმ პროცესისა, რაც მაცხოვარმა ასე ვთქვათ იტვირთა ადამიანის ცოდები. მე მაინც მიუბრუნდები ისევ ლაზარეს შაბათს, როდესაც ხდება სასწაული იქამდე იაროსის ქალიშვილის განკურნა მაცხოვარმა და იაროსის ქალიშვილის არანაკლები სასწაული იყო და ასე ვთქვათ კონკრეტით აღდგინების ასე ვთქვათ გარდაცვალების შემდეგ ისევ სიცოცხლისკენ მოტრიალების, მაგრამ აქ არის კიდევ ცოტა სხვა მომენტი, რომ აი ბზობამდე ანუ კურნავს უკვე შთაფროს, ანუ 4 დღის ყარს ლაზარე, ხო, აი უპორეთ როგორ ისეთი უკვე შთამბეჭდავ ის, რომ ვთქვათ მაგალითად ავანტყოფი იყო და იაროსის ქალიშვილი გარდაიცვალა, ის ახალი გარდაცვალებულია და იმას ვქვათ აქ არის უკვე 4 დღის შთაფრული და უკვე შთაფრული ხდება. ეს არის უკვე ასე ვთქვათ სასწაულები თანმიმდევრობით მიდის, ანუ ეტაპობრივად მიდის, იქ გასნეულებები, იქ პური მრავლდება, იქ თეოზი მრავლდება, იქ ადამიანების უძლურებებს ტვირთულობს, მაგრამ აქ უკვე მივიდა კულმინაციაში და უკვე თავისი წინა აღდგომის ნიშანის უნდა მისცეს და ამიტომაც ერთი კვირის თავზე, აი ლაზარეს შაბათს რო უძახით ჩვენ, აქ უკვე მაცხოვარი ახადგენს თვითონ 4 დღის ყდას ლაზარეს. და უყურეთ ბზობა დღეს ჯერ საერო და საეკლესიო მთავრობა, იმ დროსაც ეკლესიურ ქვეყნებში ესე იყო, არ არის შეთქმული, არ არის შეთანხმებული, არის ხმის დაყრა, არის სხვა სხვა მანქანება, რომ ეს ცბის, ეშმაკის ბელზებულით კურნავს, ანუ შური დაძრულია, არ მოსწონთ სამთავრო სამთავრობო ნაწილს, არ მოსწონს ეს ყოველივე, რომ აი კაცი არის და ღმერთად მოაქვს თავი, არა აქვს ცნობა თავიანთი ამპარტავნობით, ისე არიან დასემული, რომ საკუთარ მეზე და საკუთარ დიდებაზე და ასე ვთქვათ ნარციზმი უფრო გავრცელებული არის, საკუთარ განდიდებაზე ფიქრობენ და აღარა აქვს იმისი აღქმა, რომ ბაგაში დაბადებული ხუროს შვილი შეიძლება რომ განკაცებული ის მესია იყოს, რომელიც ბიბლიამ მოგვიტანა ჩვენ მთელი საწინასწარმეტყველებით, ამისი აღქმა უჭირს. და უკვე აბსოლუტურად სხვა სურათი არის, როდესაც ბზობას ჯერ კიდევ თავისუფალია ხალხი, მცირემცირედ კი მიდის ესე ვთქვათ ხმის დაყარის მანქანება, მაგრამ ჯერ არ არის შეფღალული და ლაზარეს ამ აღდგინების შემდეგ მაცხოვარი დიდებით შემოდის იერუსალიმში. სწორედ ეგ არის ბზობის დღესასწაული. ბზობის დღესასწაული და აი ხო და მე მინდა ეს მოუყვა მაინც პატარ-პატარაზე შევეხო და ახლა უყურეთ, შემოდის მაცხოვარი და ეს უკვე ხალხში ასე ვთქვათ უკვე დაზრულია ეს ხმა, რომ ლაზარე აღადგინა, ეს ის მაცხოვარია, რომელმაც ლაზარე აღადგინა და ეძებენ ლაზარეს. ფათაშორის მე კვიპროსში გახდით, აი რამოდენიმე 2-3 თვის წინ და ლაზარეს სააფლავე, ლაზარე შემდგომ იმდენად დევნაში იყო იერუსალიმში, იმიტომ რომ ეს იყო ცოცხალი მოწმე ყოველთვის აღდგომისა და იმის შემდეგ იმდენად ცოცხლად შეიძლებოდა კი არა უმეტესად ხდებოდა ფაქტები, რომ ეწამათ ქრისტე, როდესაც ის მოყვებოდა, რომ მე ვიყავი შთაფლული, მე ვიყავი ასე ვთქვათ უკვე ქვევით საფლავში, როდესაც უფალმა აღმადგინა მე, ხო, 4 დღის კვდარი ვიყავი, უკვე ეს მოწმე უკვე დევნის ქვეშ იყო უკვე ქრისტე შემდგომაც და მან აირჩია კვიპროსი ესეთი ქვეყანა, სადაც ესე ვთქვათ კვიპროსში პირველ მთავარ ეპისკოპოსსაც ეძახიან ლაზარე მართალი, რომელიც მას ასე თავისი ცხოვრება დაჰყო იქ და იმ საფლავზეც სხვათა შორის
იმ საფლავზეც ვიმყოფებოდი მამა ანდრია გმასპინძლობდა ჩვენით და წაგვიყვანდა და გადავიღეთ კიდეც პატარ-პატარაზე მცირე ჩვენ ასე ვთქვათ ჩერკვეს არისორო კუთხით მაგრამ ხა მიუტრიალებთ მთავარ თემას ლაზარეს ეძებენ ქრისტეს ასე ვთქვათ ხვდებიან ჯერ თავისუფალია ხალხი არ არის ჯერ სამთავრობო განაჩენის ზეწოლის ქვეშ თავისუფალია ხალხი და ეს თავისუფალი ხალხი მათგანი რომელიღაცა 5000-ში პურის რომ დააპურა და აღარ იყო ისარი ხო ეს ზოგი ისინიც არიან აქ მონაწილეები არიან ხო ზოგი ისინიც არიან მონაწილენი ამ ყველაფერში და ამიტომაც დიდებით ხვდებიან ვისაც რა აცვია უგებს სამოს ოსანა მაღალთაშინა ღმერთსა კურთხეულას მომოვალი სახელით და უფლისათა განადიდებენ მას ყველანაირი სიტყვით თავისი ფიზიკური ქმედებით განადიდებენ უფალს თავს უხრიან და უფალი ამხედრებული კვიცზე როგორც საწინასწარმეტყველებაში არის შემოგზანდება იერუსალიმში დიდებით და ეს დიდება იყო ადამიანების ცნობა აი სწორედ უფლისა ბზობა რომელიც ასე ვთქვათ შემოვიდა და უფალი განადიდეს ასე მოკლედ ეს ბზობა უკვე იყო ლაზარეს აღდგინებაც ასე ვთქვათ ჩვენ შაბათს მქონდა ეს დღესასწაული და შემოვიდა მძიმე კვირა. აი მძიმე კვირა შემოვიდა და აი ამ ბზობის შემდეგ, აი ამ განდიდების შემდეგ ჩაირთო უკვე სამღვდელმთავრო და საერო ასე ვთქვათ სამთავრობო მანქანება და უკვე ასე ვთქვათ ეძებენ მიზეს რომ ანუ მაცხოვარი ჯვარსაცვან. და ანუ მიდის უკვე ამისკენ და ყველაზე მთავარი ის მომენტი არის დღევანდელ დღეს მე მინდა რომ სწორედ დღევანდელი დღის ასე ვთქვათ გაცოცხლება მოვახდინოთ ყველაზე მეტად უპრიანად ჩავთვალე და მადლობა კიდევ ერთხელ მიგიტყვით ხო მეცი მე წაღან დავიწყე და ისე ნებისმიერი არასებობს ჩემთვის სადმე სადაც სათქმელი არის თუ ვინმე მიკროფონს და ეს ერთმა შეუწიოთ ყველაზე თქვენს ტელევიზიას იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი თემები რომელიც ასე ძნელად სათქმელი იყო სხვა ტელევიზიებში იმიტომ რომ ჩვენ ხასეთუზე ტელევიზიებით არ გვაკვლია ხოლმე თქვა იგივე რეჟისორო თუ საფილმო თუ სხვა სხვა, მაგრამ აი ეს სიმართლეა, ეს გულისტკივილი. ის მაინც ასე ვთქვათ, საპომპეზურო თემებს დავარქმევდი, ესე ვთქვათ, მაგრამ ის გულისტკივილის თემები ხშირად ვერ ხდება ამისი, ასე ვთქვათ, გაჟუქება და მადლობა მინდა მოგიწუნოთ ნამდვილად ამისათვის, მეთმა შეგიწიროთ, იმიტომ რომ ესეც თანამონაწილეობა იმ სიკეთისა, რომელიც ასე ვთქვათ, რაღაცნაირად, ხო, რაღაცნაირად ხდება და აი სწორედ ხდება ის, რომ ერთ-ერთი მოციქული, აი ყველაზე ესეთი მძიმე ფაქტი ეძებენ მდგომთავრები, ანუ ცრუ მოწმეების ძებნა დაიწყეს. ანუ ესე როგორც ხდება თანამედროვეობაში, რომ დაუკავშიროთ ავალი ფაქტი მოხდარა, რომ იწყებენ ცრუ მოწმეების ძებნას, რომ ასე ვთქვათ, მაცხოვარი გაამტყუნონ, რომ ასე ვთქვათ, დასდონ ბრალი ტყუილად და ტყუილად ბრალის დადება ყოველთვის უფრო რთულია, ვიდრე ასე ვთქვათ, რაღაცაში ადამიანი რომ მართლა იცის, რომ დამნაშავე არის. ამიტომ აი სწორედ აი ამ დროს ჩდება იუდა. იუდა ჩდება და აი სწორედ მდევმთავრებთან ხდება ამისი მოლაპარაკება რომ იგი გასცემს და იოანე ოქროპირი გარიგება სპეციალურად ამომზღარე როში ციტირებები არ მოყვას ხოლმე ზეპირად მოყანა რომ ნახეთო როგორი ძიმე რაღაცას თავაზობს რომ რომლითა მე თვალთა უძლო მიხედვად პირსა სახიერსა მას მოძღვრისასა რომლითა პირითა იკადრა ამბორის ყოფად ხოი გონება იგი ბილწი რაი განისრახა რომელსაცა საქმესა შეჰკადრა შესვლად რომელიღა სასწაული მისა შეპყრობისა მისისა რომელსამე ამბორს უყო იგი არს შეიპყარეთ ნახეთ უბრალოდ ძვირი საქმე დაიდო მან ანუ ღალატის უკიდურესი ფორმები აი ჩვენებურად რო თქვა თანდახან გადმოიტანოთ აი კაცულშიც ქუჩაშიც რომ ყველაზე ესეთი აი ჩაშვება ეს ფულის რაღაცის ასე ვთქვათ მოპაროა ხო, უხსიტყვი, აღარ მინდა ხო, ყველაზე ერშიც კი მიუხედავად იმისა, შეიძლება რაღაცა ავაზაკური ჯგუფია, შეიძლება რაღაცა იქაც არითვლება ეს, აი კაც არა კაცურად, არ ისინიც კი ამას განეკითხავენ, თუდად ეს აი ესეთი მძიმე წოდებია, ხო? და თანაც ნახეთ, როგორი მაცხოვარი, რომელიც უყურებს, როგორ ჩადის ამდე სასწაულებს, ნახეთ როგორი მძიმე წოდვით არის დაბნელებული, რომ ეუბნება და იოანე ოქროპირი სწორედ ამას ბრძანდებს, რომ ნახეო, გუნურებაო, რომ მეო ვისაც ემთხვე, ანუ ამბორის ყოფა განიზრახა. ხშირად ესეც ცხოვრებაში ხდება. ანუ გულში ზაყვა, ხო? აი სულხან-საბა განმარტავს, ოდესო კეთილს იჩემებდესო კაციო და გულით ძვირს ფიქრობდესო. ესე იგი,
მზაკრულად განიზრახა, არა ხო შეიძლება მივიდეს. ხო, ხტე, ხო, და მოძღვარს უნდა ემთხიოს და ისე მიანიშნოს. ამბორის ყოფით, იმიტომ ეძახიან იუდას ამბორს, რომ ესე იგი მის უკან რახე რამხელას იბინძურებს და უდევს ასევე ის ვერცხლის მოყარებო. ისე დღესაც ამ რეალობაში ძალიან ბევრი რას როგორც უყურებ, ეექსერიან, ბევრი უბრალოდ ნიღაბი აქვს ჩამოვარდნენ და პირდაპირ ხედავთ ამას. ეტიკეტად იქცა. უარეს გეტყვით, ეტიკეტად იქცა, ნუ ესე რაღაცნაირად უნდა ღიმილით შეხვდე გინა კაცის. ერთი რო გიმილით თუ შეხვდი შენ იმას რომ საკუთარ თავს ებძვი რომ რაღაცა ადამიანისადმი გააქვს რაღაც შინაგანი ცუდი განწყობა და ნაბიჯ-ნაბიჯ დგავ იმას რომ რაღაც კეთილისკენ შეცვალო ეს აბსოლუტურად სათნოა და კარგი მაგრამ ის რო შენ ასე ვთქვათ ადამიანს მზაკვა გიდევს გულში და იცი რომ ამბორის შემდეგაც ამას კიდე უფრო ორმა გადამრჩობლად გააგზელებ და ამ დროს ამბოს ეს უკვე არის მზაკვრობა და სხვათაშორის სუხასაბას განმარტებებიც ისეთი აქვს რომ ჩვენ ლექსიკონში ქართულ ლექსიკონში რომ ესე იგი ქართული სიტყვა რამდენიაირი არის ხო ხანდახან რომ თარგმნით ხოლმე ფილს მსგავსი რამე აი ნუ ესე იგი რომელი უნდა იხმაროს შენ რომ აი ეს სიტყვა ხანდახან რომ ხმაროთ ხოლმე ხა მეც წამომსდება ხოლმე მაგათ აი განსაკუთრებით ხა ცოტა სასულიერო პირისგან უხეშად ხდება ხოლმე ესე შოკში ვარ რომ ამბობ ხო აი სიტყვის კონა გვაქვს მთელი რა განსიფრებული ვარ შემწუხრებული ვარ რა ვიცი უამრავი სიტყვის კონა გვაქვს რომ გამოხატო თქვა მაგალითად შენი ეს განსიფრება ხო გაკვირვება რა ვიცი ათასნაირი სიტყვა გვაქვს რა ხო მაინც და მაინც ასე თქვა ცოტა ისეთი უყვას რომ დავკარგეთ ეს ქართული სიტყვის ასე თქვა ლექსიკონი ეს იქეთ იყოს კიდე და აი მეორეს ქვია ღაზობა ღაზობა, ანუ ერთი რომ შენ საყვას ატარებ გულში, მაგრამ ქმედებას ვერ პოვი ამასას, მაგრამ ღაზობა ნიშნავს უკვე ზაკვის შემდგომ ჩადენას. ანუ ესე იგი უკვე ზაკვა გადააქცია იმათ რომ ტრათეკეც იმას და უკვე რაღაც ჩასაფრებული ხარ, ისე როგორც აი ამ შემთხვევაშიც იუდამ ზაკვა ჩაიდო, მაგრამ შემდგომ განხორციელება პოვა ამ ზაკვის ოთხშაბათს, თქვათ მაგალითად გაურიგდა. ხო, რაღაც თქმა უნდა, უკვე მეორე მიდის უკვე აი ხუთშაბათისთვის ისე რობის როს უკვე მიდის ღაზობ უკვე, ანუ ესე იგი პირდაპირ ქმედებას ჩადის, ანუ ამბორს უყოს, უნდა ასე ვთქვათ ქმედითაცას გასცეს, ის კი არა მარტო რომ დაასმინა და თქვა, ვთქვათ მაგალითად რომ ის იქ იქნება ან რაღაც, არა. და ეხლა იმათვის ამხელა ძალა ვახტანგი ბატონო, აი შეხედეთ ეხლა როგორი მომენტი არის რა და ჩემო საყვარელი ხო ხო ყველა მიცით აბსოლუტურად ეს ყველაფერი, მაგრამ კიდევ ერთხელო გავიმეროთ ჩვენი ცოდებს რომ გავგვერდზე გავაყოლოთ ხო და დღეს საქართველოს ამითავართ დაცემული, იმიტომ რომ დღეს განსაკუთრებით გაჭირვებულ ქვეყანაში ადვილად მუშაობს იუდას ფული. იუდას თანხა დღეს ნუ ვიზღვით ამას მესხის მოყარეობას ჩვენ შევეხებით. დღესაც არის რა თქმა უნდა. მესხის მოყარეობას შევეხებით რომ უძღვის კიდევ უდიდესი ცოდვა. ის ასაც ვერცხლის მოყარეობა და 20 ქულები ჩაბარებული აქვს მას ასე ვთქვათ აი ეს ყულაბა რომელთაც შესაწირის ამ წლების განმავლობაში და იციან რომ იქიდან ეს ასე ვთქვათ თანხას იღებს ანუ ვერცხლის მოყარეობის ცოდვით არის ამ ვერცხლის მოყარეობას ნახე როგორ უფრო ძვირი ცოდვები შემოაქვს და ხანდახან ჩვენ გონია ხოლმე რომ რაღაცაზე რომ ფულს ვიღებთ ეგ არაფერი ჩვენ თითოეული ფულის აღების დროს და ეხლა უფრო ეს იუდას 30 ვერცხლი უკვე თითქმის გადარიცხვებით ხდება და გრანტებით ხდება და კარტებზე ძებს გრანტები ხო გრანტებით ხდება ეს იუდას 30 ვერცხლი ოსა შენ ჭეშმარიტებას ღალატო ძალიან კარგი რეალობა შედარება გააკეთეთ რეალობასთან აი როცა შენ ღალატობ ქრისტეს მცნებებს როცა შენ ამაში იღებ თანხას ნებისმიერი არ აქვს მნიშვნელობა ეს არის სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციები ეს არის ვთქვათ მაგალითად მასმედიის საშუალებები თუ ნებისმიერი როცა შენ ამაში იღებ თანხას რომ ეკლესიის წინამდე ქრისტეს ნებების წინამდე უნდა რაღაცა პროპაგანდა წამოდო შენ იუდას იმ 30 ვერცხლის თანამონაწილე ხარ აუცილებლად და ეს პარალელი აუცილებლად უნდა გავაკეთო დღეს საქართველოს ამი დაღუპულები ვართ ჩვენ ამ ღალატში ვართ და ქრისტეს ღალატობ და თან გვინდა რომ ეს ქრისტეს ღალატი მოდაში შემოვიტანოთ რა ვქნათ აბა რა მოხდა ეხლა ნუ ვიქნებ იუდები რეკლამირებას უკეთებენ მაგრამ აი ეს არის ძალიან ასე თქვა სავალალო ფაქტი და აი სწორედ იუდამ ნახეთ ვეღარ პოულობს ორ დიდ არაკაცურ დიდ რო ასე თქვა ერთი დასმენა რომელიც აი საყოველთაოდ მიუღებელია ხო ყველანაირ კიდევ ვიმეორებ აი თვითონ ავაზაკურ საზოგადოებაში ის რა ვიცი ხლა გავზელი ვარ გვინახია ისიც ესეც ხო ქუჩაში ის ისკაც აკაც მიუღებელი თემა არის. იგივე თქვას მაგალითად როგორც ფულის არასწორად გვერდზე ასე ვთქვათ, გვერდით აქედან გატანა, ხო? საერთო იმიდან. ანუ ესე იგი, ხო? ანუ ესე იგი, უმძიმესი ცოდვებით არის იუდა და ნახეთ იუდა ვეღარ პოულობს საკუთარ თავში სასოებას. მე დღეს ამაზეც მინდა გავავლო პარალელი რომ მივალთ ჯვარცმამდე და ავაზაკი პოულობს
სასოებას, ჯვარზე გაცმული ავაზაკი და მოციქული, რომელსაც უამრავი წყალობა უნახია, როდესაც იცის გაცნობიერებული აქვს, რომ მაცხოვარი ჩამოვიდა, ათასი უძლურება იტვისთვა, ათასი, ასე ვთქვათ, ავადმყოფობა განკურნა, მკვდრები აღადგინა. თვითმხილველია და მონაწილე ამის ყოფა. მამა, რომელმაც მიუტევა და ჩამოსულია, განკაცებულია, ვერ პოულობს სასოებას, რომ მამასთან მივიდეს და მამას უთხრას, რომ აპატიე, მამა, ვეღარ პოულობს, აი მძიმე ცოდვა, საკუთარ სინდისში ვეღარ პოულობს ამ ძალას. ამიტომ ჩვენ უგონია ყოველთვის მოვინანიებთ რაღაცას ცოდვას ჩავიდენთ და ყოველთვის მე შევძლებთ. ნახე, ვეღარ შეძლო აი ამ ორი მძიმე დიდი ცოდვის შემდეგ ვეღარ შეძლო, მან ვეღარ გაიმართ საკუთარ თავში. მიუხედავად იმისა, რომ სახარება გვეუბნება შეინანა და 30 ვერცხლი ტაძარში განაბნია, ხო? აი ეს სიტყვებიც ნახე, რომ შენო უბრალო კაცი მოგეციტო და შენ იხილეო, ჩვენ ანუ შენ იკითხეო, ეგაო, ანუ შენ უღანდათო, შენ იმასალებელი იყო თორე. მაგრამ იმათვის რამხელა ძალაა, როდესაც რომ მოწმეებს ეცებენ და ერთ-ერთი მოღალატე თვითონ 60 ქულთაგანი აღმოჩნდა. ანუ იმათვის ძალა უკვე ნენელა ძალას იკრებს ეს მანკანება, რომ ესე იგი ნენელა შიგნიდან წდება ციხე, რომ ერთ-ერთი გამოვიდა შიგნიდან და გასა. ესენი უკვე პოულობენ ამ ძალას აღდემთავროის დასაყდეს. ხო, დასაყდეს, ხო, რა თქმა უნდა, რომ ესე იგი აქ ხდება უკვე მათი გამართლების ფორმებიც, ასე ვთქვათ, ისეთი, ხო? და შემდგომ აი ამ ყველაფრის სერობის შემდგომ მიდის და ამბორს უყობს. ეს კიდევ საცაგელი დაბოლოება და იუდას ამბორაც არის ცნობილი, როდესაც ამბორს უყობს და ასე ვთქვათ, ანიშნებს ამბორით. აი, სწორედ ამ სისაცაგლეზე საუბრობს, რომ ამდენი სისაცაგლის შემდეგ ყველაზე საცაგელი ფორმა აირჩია კიდევ საკრობის, რომ მოძღვარს აკადრებს იმას, რომ მიდის და ამბორის ყოფით უნდა მიანიშნოს, რომ ის არის სწორედ. აი ნახეთ, აი ღალატის ალბათ, რა ვიცი, როგორი უკიდურესი ფორმები და ამის შემდეგ ვეღარ პოულობს. ვისაც გადაუკოსნი ის იქნებაო. ის იქნებაო, ხო, და ამას ასრულებს კიდეც და ამ დროისათვის აი ძალიან ისეთი ცოცხალი მაგალითია აი დღევანდელ განსაკუთრებით ამ ბოლო კვირაში. მეც აი საზრუნავი ალბათ ეხლა რა ვიცი, დამთავრდება მარხვა ჩვენს სხვადასხვა საზრუნავებში იქნებით ან საბრძოლო თემებში ან ასე ვთქვათ რაღაცა ჩვენი სარეჟისორო რაღაცაც გვაქვს დაგეგმილი რაღაცა იმ კუთხით და მე ხანდახან მივიწყება, მიბნელება იცის ხოლმე და აი ამ კვირას ყოველთვის მაგ ვიცი ხოლმე, აი ცოცხლად თითქოს ცოცხლად წარმომიდგება ხოლმე ჩემი იქ ყოფნა თითქოს და რაღაცნაირი თუნდაც დღევანდელი ჯვარცმა ქრისტესი, რომელიც დღეს ჩვენ ყოველდღიურად ვასვავთ ისევ ქრისტეს ჯვარს და დღეს იუდას წოდვითავარ დავადებულები, დღეს სწორედ ის ცრუმოწმეების გამრავლებული ქვეყანა ვარ. დღეს სწორედ ამ დიდ ცოდვებში ვარ, რომლიდან ილიას ყველების შემდგომ, ასე ვთქვათ, ძმას გადავემტერეთ, ვერ მოგვინანიებია ეს ყოველივე და ავაზაკს სწორედ მინდა ის მივადარო, რომ ავაზაკი, როდესაც ანუ ჯვარს მაცვით და ნახეთ იმ ჯვარცმის პერიოდშიც, როგორ პატარაზე ესეც რომ გავიაროთ ჯვარცმის პერიოდში და სამსჯავროზე, როგორ ასე ვთქვათ, ცრუმოწმეებსაც ვერ პოულობენ და იმ ცრუმოწმეებში ისევ პეტრეს პოულობენ, პეტრე მოციქულს. შენცო მასთან იყავიო და სამჯერ უარყოფს, თორემ მას სამჯერ დაიკარნა, რომ ვინც გინდა ყველამო მე ამას. ზუსტად ერთი შეკითხვა. აი იუდა ახსენეთ და მონანიებისკენ ვერც გადადგა ნაბიჯი თვითონ. ყველა ადამიანს შეუძლია რომ მოინანიოს. რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა, ყველა ქრისტიანი, სწორედ უფალი на მაგიტომ არის. აი დააშავა რაღაცა გააფუჭა ესა და აი რა თქმა უნდა, აი ავაზაკს იქვე შეყავს სასუფეროში, აი სხვა რაღაზეა საუბარი. ავაზაკი ხედავს რომ იმას ეუბნება მეორე ავაზაკს, ხო, რომ ესე იგი ჩვენაო დამნაშავეები ვართ ვაქრო გაკრულოთ და ეს უბრალო არისო, ამაში განსხვავება ხო არისო? ანუ ესე იგი ავაზაკი სასოებას პოულობს, ერთ-ერთი ავაზაკი სასოებას პოულობს, სარწმუნოებას პოულობს, იმ სასოებას სარწმუნოებაში სინანულითებს სამცნობაში, თქო, რა თქმა უნდა, ანუ ის სწორედ რომ იმას ეუბნება რომ ესო უდანაშაულო. უდანაშაულო, ეს უკვე მონანიება, ეს უკვე საკუთარი აღსარებაა, რომ თვითონ დამნაშავეა, თვითონ გზნობს რომ მასთან შედარებით დამნაშავეა. თვითონ იცის, მაგრამ რა არის, იცით, ეს ავაზაკიც არის, იცის მან რომ ავაზაკია და აი მაგ ცოდვასაც მინდა განსაკუთრებით პარალელი გავავლო. იუდა რომელიც ცოდნეა, ანუ საღთო ფხილველია, საღთო აი ამ განკაცებული ნაწილის დამაზე დიდი არ მომხდარა სამყაროში. მასთან ერთად ასე ვთქვათ, ყველანაირი თანამონაწილეა. უფლის იდეადე უნახია, ანუ ესე იგი, რა ვიცი, მოყოლებულის 12 იმ სადღესასწაულო იმ მომენტებით ყველა აბსოლუტურად ზოგი მეგობრების მოციქულებიდან მოყოლილი, ზოგი თვითონ თვალით აქვს ნანახი, მოციქულია, იქტრიანებს, იქ არის. და აი თქვენ წარმოიდგინეთ, მიუხედავად ამისა, იუდა
გვერდზე თანხას იპარავს. და ამ ცოდვა და ავაზაკი პირდაპირ გამოდის, პირდაპირ ალბათ მაინც ავაზაკად წოდებული რახან არის, ის თავის ქმედებებს პირდაპირ ჩადის. კი. და აქაც აი მინდა ისეთი რაღაცნაირად ეს თითქოს უფრო რაღაცა ასე ვთქვათ ისე ჩვენებური ტერმინოლოგიით რო ვთქვათ უფრო ასე ვთქვათ ვირთხული ცოტვა რომ რაღაცა ჩუმად აკეთებ რაღაცას ჩუმად იმაშვები და ის ავაზაკია რაღაცა ღია მოქმედებებით ყველაც ნოობს და ასე დიდი დასამალ დასაფარიც არა აქვს რომ ის ავაზაკი არის და აი სწორედ რაღაცნაირად ამ ცოდვის მატარებელი ადამიანი უფრო და საკუთარ თავში პოულობს ძალას რომ მოინანიოს თან ყველაზე რთულ მომენტში როცა ასე ვთქვათ ჯვარზე არის და ის ადამიანი ვერ პოულობს სასწოებას და შეშფილთება ანუ თავი თვითკვლელობით დაამთავრა იუდამ აი ახაც ძალიან დიდი პარალელია გასავლელი რომ ჩვენ ყოველ შემთხვევაში სახსარება თქვენ რო თქვით ჯობია ჯობს ყოველთვის რომ ცოდვა გამხედილი ჯობსო და თქვა მეც აქვს ჩვენ ცოდვა ხო ცოდვა უნდა რაღაცნაირად საკუთარ თავს გამოუტყდე ჯერ აღსარება რა არის ხო მე რაღაცნაირად დაფიქსირება უნდა ისწავლო რომ ეს არის ცუდი აი ხანდახან ვიცით ხოლმე ჩვენ ორი ადამიანი ვართ რაღაცნაირად მოხდება ისე რომ ერთი ადამიანი აშკარად ისეთ პატარა გინას გადაუხევს ან აზრობრივად ან რაღაც თომილი აკმედებას ჩაიდენს ან რაღაცას და კი არ იწყებს თქვათ მაგალითად სინანულს არამედ იწყებს ესევე ამ ადამიანთან გადამტერებას რომ აა ეს არის მართალი ეს რატო უნდა იყოს მართალი მოდი ახლა ამას მე გადავემტერები და აქეთკენ შეუტევ რა ეს გაღმა გამოღმა შექცევას ხო აი ესეთი ეს პრინციპი ძალიან ცუდად მუშაობს ჩვენში და აი ეს გავაცოცხლოთ ხო პრაქტიკულად აი ეს ნების კვირა მთლიანად ხო აი საქართველოს როგორც ილია ბზანებს რომ ჩვენცო ქრისტესთვისო ჯვარს ვეცვითო აქაც მართალის და ბოროტის ბრძოლა ცოცხლად მიმდინარეობს საუკუნების მანძილზე ეს არის დიდი მადლიდა წყალობა მე რა მოხდა განსაცდელები როა განსაცდელი არ არის იმ ხელაზე დიდი ასე ვთქვათ ვაება როგორც ის რომ დაფარული რაღაცა დამალულია რაღაცა და ამ დაფარულში ხომ აღარ ჩანს ეს ამ დაფარულში მე რა შემდგომ ვეღარ პოულობს ადამიანი იმ ძალას ვეღარ პოულობს ამ ყოველივეს რომ საკუთარ თავში ეს სინანული იპოვოს და ღია როცა ადამიანი თავის ქმედებებს აღასნაირად აღიარებს ნელ-ნელა იწყებს ამ კიბეს ის უკვე უფლამდე არის და აი ავაზაკით ნახეთ ინანიებს კიდეს და იქვე პირველია რომელიც ასოფეველში შედის და მაცხოვარიც როგორ ასე ვთქვათ ეხლა ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტიის ლიდერები წარმოვიდგენ ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერები ეხლა მარტის პერიოდში შევეხებით მაგრამ მარტის პერიოდე არ ვიტყვი მაგრამ აი ეს ის რო ჩუმად რეებს ჩადიან და როგორ აკეთებენ და ადამიანები არიან ვინც თქვათ განსაზრდის გამზე მოხდა მაგრამ ის ინანიებს რაღაცა და ეს პარალელა თქვენ გაავლეთ სწორედ ნიშანდობლივია ეხლა ბევრი უბალ გამახსენდა ეხლა კი უამრავი აი ყველა რანგში აბსოლუტურად განსაკუთრებით არის ფარისეულობა სამღვდელმთავრო აპარატი როგორ ემზადება ქრისტეს ჯვარცმისათვის როგორ ხდება იგივე ხმის საყრის მანქანება როგორ ხდება ცბის შპაგის ბელზებულს ყველაფერს აბსოლუტურად რაც იკეთეს აკეთებს ყველაფერს ხას უსვამს აბსოლუტურად მაგრამ ვერ ერევა იმიტომ რომ ის სოცხალის ასაულით და ამიტომაც ერთადერთი გზა რჩება რომ ლიკვიდაცია მოახდინონ მისი იმიტომ რომ სხვანაირად ვერ უგებენ ყრიან ხმებს არ გადის ეს ხმის დაყრა, იმიტომ რომ ესეთია იქ მე არ ვიციო როგორია ო მარა, მავიყავიო ხედავო. ანუ ცოცხალი ფაქტი, ცოცხალი მაგალითი არის. და აქედან გამომდინარე უკვე უჭირს აი და უკვე განიზრახეს რომ შეთქმულება მოაწყონ უფლის წინაშე შეთქმულება ხდება აი ამ შეთქმულებაში სწორედ ერთ-ერთი მოციქული ციხებს მონაწილეობას და აი ამ შეთქმულებაში უფლის წინააღმდეგ შეთქმულება მოეწყო ძალიან დიდი შეთქმულება რომელსაც აი ამ ნებისმიერ ეგ უკვე დიდ ოთხშაბათს თქვა შეთანხმდნენ და იწება დიდი ხუთშაბათი დიდი ხუთშაბათი უკვე ასე თქვა რაცა უკვე ხმედითად მიდის იუდა და აი როდესაც იქ ეამბორება და როდესაც კი მიანიშნებს და მაცხოვარმა რამოდენიმეჯერ უპასუხა სხვათა შორის რომ მოყვასურად უპასუხა ხო რაზეც მოსულხარო ანუ რა ანუ რაღაცნაირად იქნებ შეინანოს კიდევ რაღაცა ანუ არ უტოვებს ყოველივეს ხო ხშირად გონია რომ დაწერილია თქვათ მაგალითად ხშირად გონია რომ დაწერილია რაღაცა თქვათ იგივე წინასწარმეტყველება რომ ქრისტე უნდა აღდგეს იგივე ვიღაცა იუდა იქნებოდა ზოგს გონია რომ ესო დაწერილია ეს ამაში იუდას ბრალი არ არის ეს ისედაც დაწერილი იყო ეს არის კიდევ ძალიან ცდომილი აზრი და არაქრისტიანული აზრი და ამით ბოლოში მიდიან იმას რომ უფალს ამტყუნებენ ისე როგორც ადამი და ევას პერიოდში იყო რომ ევამ ვიღაცა ხო უნდა ყოფილიყო იუდა ხო ანუ ესე იგი ხო ევამ გადააბრალა ასე ვთქვათ რომ შენმა შექმნილმა ეშმაკმა მასტუნაო მე ადამმა ევას გადააბრა თლიანობაში მერც დააბრალეს ანუ და ოქროპირი იგივე განმარტავს აი ამ აქ რომ ამის განმარტებაში სადაც არის რომ
როგორც შეიძლება თქვენო კაცმაო, რომელმაცა თუ სამართლიანობის სახელი გაქვთ ოდნავადო, თქვენო ბრალს არ დასდებთო ადამიანსო, რომ თუ ის, ასე ვთქვათ, ნამდვილი დამნაშავე არ არისო, ვთქვათ, მართალი მოსამართლეები არსებობენ, მართალი ხელმწიფე არსებობს, სათქულად არ დასდებს ბრალს, ხო? და როგორ შეიძლება ქვეყნის შემოქმედი დაადანაშაულო იმაში, რომ შენ ძალით მოგიწყო რაღაცა, რომ ასე ვთქვათ, შემდგომ ამხელა ურვა, სიკვდილი შემოვიდა, ამდენი ამატყოფობები შემოვიდა იმ ცოდვით, ხო? 64-დან გამოვიდევნეთ და როგორ შეიძლება რომ უფალი დაადანაშაულო, იმიტომ რომ საკუთარ თავში ვერ პოულობთ. ის თუ იცის უფალმა, იმიტომ კი არ იცის რომ ხელს გიწყობს. ეს იმიტომ იცის რომ დაადანაშაულო სხვა საბრალი. დედამ იცის ვთქვათ მაგალითად თავისი თუ უკეთური შვილი ყავს, რას გააკეთებს, ვთქვათ მაგალითად, თუ ლოთობის სენიტარი დაავადებული რომ გავადალებს, ისე ქვეყნის შემოქმედება რომელსაც გაგვაჩინა და დღეს აღარ აჭის ხო ამ ტექნიკის ამისი აღქმა, რომ მან იცის რომ ამის შემდეგ ეს მოქმედება მოყვება. ადამიანის ამ დაცემის შემდეგ ის იქნება ეს, მაგრამ ეს იმას ამნიშნავს რომ ხელს უწყობს. არა, ეს იცის უბრალოდ მან. мама მისის თორე ის დღენია და გწtildeობს რომ ის გამოსორდეს ეს ადამიანი მაგრამ ამას უბრალოდ ეს ფაქტები თუ კი საწინასწარმეტყველო არის ორი სახით არის ერთი რაც ნამდვილად ხდება ის თვითონ საუფლო ძალაუფლებაში არის იმით აღასრულებს იმას არის საუფლო ძალაუფლება მაგრამ ის რაც ადამიანის უკეთურებაზე წინასწარმეტყველებს ეს უბრალოდ თავისი უკეთური ბუნებით ჩვენი ბუნება იცის რომ ამის შემდეგ ჩვენ ამიჭამდენი ხალხი ვართ და იმიტომ მიანიშნებს იმ კაენსაც რომ ძვირი გაქვსო ჩადებული ძმის წინაშე. იმიტომ მიანიშნებს რომ იონას აგზავნის რომ იცის სხვათ მაგალითად ნინევიაში რა ხდება. ის ყოვლის პრობლემია, ყველაფერი ის სამყაროში რა ხდება. და ამისა და გამო და არა იმიტომ რომ თქვათ მაგალითად ესეთი უწყალებლური აზროვნებაცაა რომ ყველაფერი ღვთისნება და ამიტომაც ადამიანები ღმერთს აბრალებენ ყველა იმ უკეთურებას და დანაშაულს, რასაც თვითონ სინანულის ფასად უნდა გამოიზრდონ. ხო და აი მივედით თქმის მივდივართ აი ამ დღევანდელი აი ამ ჯვარცმასთან, რომელი ჯვარიც არის ჩვენი მაცხოვნებელი და მე მინდა ზოგიერთი იმ ეს არის დიდ პარასკევს, ანუ წითელ პარასკევს. ცდომილი აზრით დაუკავშირო დღეს, რომ აი ზოგს გონია ზოგიერთი მოძღვარი დღეს მამაღლა აცხადებს ხოლმე, თუნდაც იგივე როცა განვიხილოთ ანტიქრისტეს ნიშნებს, იგივე ანტიქრისტეს მოვლენებს, ესქატოლოგიურ მოვლენებს, მე არ ვლაპარაკობ ახლა ხალხში არის ცოტა უფრო მძაფრათა, ცოტა უფრო მსუბუქეთას, მაგრამ მე ვამბობ იმას, რაც თეოლოგიური თქვათ ჯელობები მიმდინარეობს, არაფრით არ უნდათ მოსმენა ამ ყველაფრის და ხშირად აქილიკებენ ხოლმე, რომ აი გარეგანიო, რას დააკლებსო შინაგანსო. აიო, თქვენ მე მაგალითადო ჯიბეში რო ჩაგიდო შენო რაღაცა ისე, ამიტომ რა ეგარიო შენი სარწმუნოებაო? როგორ მოდი მე ჯიბეში და გულზე დაკიდებ მაშინ იგივე ქრისტეს საწინააღმდეგო გამოსახულებებს, ანტიქრისტიანულ ნიშნებს, ან სხვა რელიგიის იმას დაკიდებ მე შენ გულზე? და შე როგორი ქრისტიანი იქნები მითხარი და შე რო ჯვარს ვატარებთ ეს გარეგანია. ამ ჯვრით იძლია სწორედ ყოველივე, ჯვრით მოხდა იმ ეშმაკის დათრგუნვა, სიკვდილით ასე ვთქვა, სიკვდილი დაიძლია და აღდგომა მოხდა. ეს არის სწორედ ყველაზე დიდი და ჩვენ ამას, როდესაც ლაპარაკობთ, ვეწინააღმდეგებით ხშირად ამას, ჩვენ ჯვარს ვეწინააღმდეგებით, თორსა ჩვენ გარეგან ფორმებს აღვქვავთ, ისე რომ გარეგანმა რა უნდა მიყოს, კიდაც ჩიპი ჩავიყენო სხეულში, კიდაც ის რა უნდა მიყოს გარეგანმა შიგნით, მე თუ შიგნით სარწმუნება მაქვს. ეს არის აბსოლუტურად მონოფიზიტური აზროვნებაც არის, მე გეტყვით ეს. ესე გამოდის, რომ ეს ხანდახან ისე უნდათ ხოლმე ზოგიერთებსო დაიცვან ამ იუსტიციის სამინისტროს მხარე და ეს პროპაგანდა და აქაც ალბათ იუდას სენი დევს, მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, იმდენად უნდათ ხოლმე რომ დაიცო ხანახან ვეღარ საზღვრავენ რომელ დიდ უკიდურეს ცოდვებში გადადიან ხოლმე და ვეღარ იმაშებია. ხშირად ქადაგებებში კიდევ ერთი მომენტი არის, რომ დღეს აი ფარისეულობის ესეთი ფორმა, რასაც ცოდავს, თქვათ მაგალითად იმაზე ქადაგებს. ამიტომ სწორედ ფალი მაცხოვარი ჩვენ მიგვანიშნებს, რომ ნუ სიტყვით ამათით, არამედ საქმით ამათით ასწავლეთ, განსაკუთრებით ბოლოჟამის მორწმუნეებს. და ბოლოჟამი მუდმივად ითვლება ქრისტეს პირველი მოსვლის შემდგომ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში განსაკუთრებით და ნიშნები ვატულობს, როდესაც ნიშნებია შემოსული ვირტუალური თანხის, რომ ვეღარ იყიდი რაღაცის გარეშე, ვეღარ განსყიდი. კი ბატონო, დანარჩენი 1000 ნიშნებია სხვა, მაგრამ ეს ნიშნები მშობიერობის დასაწყისი დღითი დღე გვეძლევა ჩვენ ადამიანებს, რომ ამასთან პარალელი გავავლოთ. ფოალი სწორედ რატო ახდენდა იმ 1000 საუკუნეში მიწისრებსაც, თქვათ შემდგომ საუკუნეებშიც ეს უძლურება, ეს ყველაფერი მზადება მშობიერობის დასაწყისი და მით უმეტეს უკვე მთავარი ისეთ ნიშნებთან თუ ხარ მისული, რომ სოფლიო საყოველთაო აღრის ხდება, სოფლიო ასე თქვათ ისევ ახალი ბაბილონი შენდება, სოფლიო ასე თქვათ ისევ შენ ვეღარ იყიდი რაღაცა ნიშნის გარეშე და ვეღარ გასყიდი, ამ დროს როცა ამბობს რომ თანაც ერთგულ მონობაზე აქვს ვინმეს პრეტენზია და ეუბნება ხალხს, რომ წადით დაიძინეთ,
ის ორგული მონაა, რომელიც ასე ვთქვა, ტოტალური კონტროლის მექანიზმები ეს ყველაფერი ხო? ტოტალური კონტროლის ეს აქ თან მით უმეტეს ასე ვთქვა, ის იუდასთან ხაც მუშაობს და ყველა ეს ცოდვებიც მუშაობს, რომელიც და ყველა ეს პროპაგანდები მუშაობს. ამიტომ განსაკუთრებით ეს ყველა ის უფლის სიტყვა, უფლის არ არის, როგორ არის უთნო? პავლე მოციქული ბრძანებს თქვენ შორისო, უთიეთ შორისო, იკამათეთ, რომ მართალი გამოჩინდეს, რომ ასე ვთქვათ, ჭობა მოხდეს სიმართლეზე, რომ კეთილბოროტის განჩევა მოხდეს. ეს ჩვენი მოვალეობაა ქრისტიანებისა. როგორ ამბობ, რომ დასაცინა და ქილიკათ იგდებ. მაშინ მოდი ქილიკათ აიგდე ის, რომ ჯვარია სარწმუნოება, თქვი, რას გვიკეთია და ჯვართანა ვარ სწორედ მისულები და აი ისიც ბატონო და რამინა კითხოთ, ყველას ახსოვს და ყველა მეგრე იცის, რომ ნუ იესო გააკრეს ჯვარზე. მაგრამ ჯვარზე გაკრამდე იყო წამება. წამება იყო ესო. რა თქმა უნდა, აი მაგას ვამბობ. მე სწორედ და ყველას ხატებში იმაშიც ჯვარცმა ყველას ნანახია და ყველას ისახს, მაგრამ მანამდე წამება იყო. წამება, აი მთელი ეს ნების კვირა არის უფლის წამება და მე კარგად მადლობა რომ დამაბრუნდით იქ პატარა პარალელის გავლება მინდოდა, რომ ის თავისუფალი ხალხი როცა იყო, იმ თავისუფალი ხალხის არჩევანი ზობაზე გამოხატეს, მაგრამ იგივე ხალხი ჯვარსაცოს გამძინვარებული უკვე სამთავრობო აპარატი ჩაიეთ, უკვე პროპაგანდა დემაგოგიის ჩართული არის. ამას აი აქ ეს გამოცდაა უკვე ადამიანებისთვის. აი აქ ვინც მენესაცხებლებად დედები დგანან, ვინც იოანე ღვთისმეტყველი ჯვარცან დგას და სხვა მოციქულები შეორკულდნენ და ასე ვთქვათ შეეშინდათ და განიბნენ, ხო? ის ჯვრად შეერაცხათ, იმიტომ რომ ის იოანე ღვთისმეტყველის გარდა თქმულებაა, რომ სხვა ყველა ჯვრით ჯვარცმით ზღო მოციქულებმა და მან ასე ვთქვათ ჯვარცმა არ უგემია იოანე ღვთისმეტყველს და ახალგაზრდა ჯერ არ არის ასე ვთქვათ ამ აპარატებში, ამაი ამ დემაგოგიის და ამ სახელმწიფო აპარატისგან იმდენად შეშინებული და თავისუფალი არის ამ არჩევანში. სანამ ადამიანი თავისუფალია, კი ბატონო, უფრო მეტად შეიძლება ადამიანსაც არ უფიქრია, სანამ ბოროტი არ მოუხდა და მისი ასე ვთქვათ გამოცდა არ მოხდა, მასაც არ უფიქრია რომ ღმერთისთვის ეღალადა. მაგრამ აი ნახეთ, რაღაცნაირად ისე ხდება, რომ შემდგომ როდესაც ეს მანქანება ირთვება, აი მაშინ გჭირდება ჩვენ სწორედ ჩვენი ნამდვილი ქრისტიანობა, რომ გამოვიჩინოთ. მაშინ უნდა გამოვიჩინოთ სიმტკიცე, მაშინ როგორ დგავართ? უმრავლესობის ხარეს დგავართ თუ სიმართლის, თუნდაც უმცირესო იყოს იმ სიმართლის ხარეს დგავართ? შიგნით ხო ვიცით ეს სიმართლეს აიტარეს? საუდგევართ? აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ხშირად ჩვენს თვალწინ სიმართლე გათელილა, ხშირად ჯვარს გვიცვია სიმართლე, ჯვარს გაგვიკურია სიმართლე. და ხშირად ისევ უფალი ისევ მოწყვეტს. ეს პროგრამა თუ მე ხალხი რა სიტყვისო არა? ხო, უმრავლესობა ეხა ტელევიზორში გადმოსცეს თქვათ მაგალითად ერთი დღით განადიდეს რაღაც თემა და თქვათ მაგალითად ეკლესიაში თუნდაც აი ბოლო დღის მოვლენები იყო, ეკლესიაზე იყო ძალიან დიდი რეიტინგი, ამაზე მუშაობდნენ. მოხდა რაღაცა მცირე ფაქტი, ამისი თქვათ მაგალითად ტირაჟირება მოხდა და უცბად საზოგადოებაში რაღაცნაირად ცდილობდნენ რომ აი საზოგადოებაში მთლიანად ზომბირება მომხდარიყო, რომ ეკლესიისგან აი ფაქტის დაგმობა ყოველთვის უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ პირიქით ეკლესია განიწმინდოს და ეკლესია გაძლიერდეს. არა ფაქტის, არამედ ეკლესიის წინააღმდეგ იყო შეთქმულება უკვე აი ეს რაღაცა დაიწრა. აქაც მუშაობს, ყველა თავის გულში ჩაიხედოს, ეხლა მე ვის რა უნდა ასე ვთქვათ ხელი გავიშვირო, ხო? ყველა საკუთარ გულში უნდა ჩაიხედოთ, სად არის იქ? ის ისეა შემთხვევით ჰაერზე? არა, იქაც სადღაც იუდას ფული 30 წელს მუშაობს. იქაც ასე ვთქვათ სხვადასხვა დღევანდელი რაფინირებული ფორმებით სწორედ ამ კუთხით მივდივართ ჩვენ და ხშირად სასოებაც ეკარგებათ, რომ ისე რა არის, აბა უფალს რომ ესე სიმართლეს რომ გავყოთ დავიღუპებით ესე. ანუ მარტო არის ჰორიზონტალური აზროვნება, ვერტიკალური აზროვნება აღარ არის, იკარგება და ჯვარი სწორედ არის ჰორიზონტალი და ვერტიკალი, ხო? აი ვერტიკალური აზროვნებით მოქმედებდნენ ჩვენი მეფეები, აი პილატეს როდესაც ხელს იბანს ემინა განსაკუთრებით მივაქციო ყურადღება, მან თითქოს უნდა რომ გამოძროს იმ ჯვარცმის თანამონაწილეობიდან, რომელიც ასე ვთქვათ ძიმეცოდვა აგრძნობს, მეუღლეც ეუბნება რომ მისთვისო მე ძვირი მემთხვიაო და აი ამ ჩვენებების სახითო და ამიტომაც ნუ დაუშავებო მაკაცო, გძნობს ისედაც ხედავს რომ შურით არის გაცემული, არ უნდა ასე ვთქვათ რომ თანამონაწილე გახდეს ამ ყველაფერს, მაგრამ ეუბნება კიდეც რომ აი მეო თავისუფალი ხელებს დაიბას და თქვენ გადადეთ, ხო? არა, სიმართლისთან გვერდზე განდგომა ვერაცოდეს ვერ მართლდება. უფლის წინაშე აი ჩვენ კონსტანტინე დიდი ელენე დედოფალი, დავით აღმაშენებელი, თუნდაც ვახტანგ გორგასალი უფრო ადრე კიდევ თამარ მეფის დროს კრებები რო ეწყობოდა, ეს კრებები სწორედ სიმართლეს ემსახურებოდა და ეს სწორედ ცდომის განმართას, თუკი ცდომა ხდება რაღაცა, ხო? შენამ ცდომაში ბოლომდე უნდა, იმიტომ კი არა, შენ გულის ტკივილი თუ გაქვს, როგორც ძალაუფლების მქონე კი არა, როგორც ქრისტეს, როგორც გულშემატკივარ, სწორედ უფალი ჯვარზე რო იყო, ის ძალაუფლების მქონე
მეწარი. სამყარო შემოქმედი არის, მას უცბად შეუძლია რომ ჩამოიხსნას ყველაფერი აბსოლუტურად. აქ სხვა ძალას გაჩვენებს შენ. აქ სიმდაბლის ძალას გაჩვენებს, აქ სიყვარულის ძალას გაჩვენებს. აქ გაჩვენებს იმას რომ შენაირად კვდება და ღდგება შემდგომ და სიცოცხლე რომელიც შენ დაკარგე შენი ცოდვებით ადამიანთან მოყოლებული, ამისი წამალი შემოგიღო, ისევ და თვითონ შემოიღო ეს წამალი. ზიარ გაქხადა ზეციური მოქალაქეობის, ზიარ გაქხადა თვითონ სასუფეველი, ზიარ გაქხადა თვითონ იმ ძველი სამშობლოსი, ჩვენი ძველი სამშობლოსი რომელსაც სასუფეველი ქვია. და ადამიანი დააბრუნდა ისევ აღადგინა და ასე ვთქვათ საუკუნო სიცოცხლე. აი ნახეთ როგორი დიდი ცხოვრებებია რომ ვკითხულობთ ხო, სადაც არაურვა არცას უთქმა, არამედ ცხოვრება იგი დაუსრულებელი. აი ამ სამყაროსთან ისევ მიმწვევა, ისევ აღამაღლა და ისევ ჩამოვიდა, ისევ მანიტვისთა ეს ყოველივე ადამიანის ასე ვთქვათ ეს დიდი უკეთურებები და ცოდები და ჩვენ განსაკუთრებით როგორ გმართებს დღევანდელ საქართველოს პერიოდში რომ ჩვენ არ უნდა დავკარგოთ სასოები უკეთ თამდგარი მაცხოვრის. ქვეყნები მიდის, მოდის, ძალაუფლებები იცვლებიან. ქრისტე უცვლელია. ქრისტეს სასწაული აღდგომისთვის ეხაც იქნება უცვლელია ფერიცვალებას მე ჩვენ უკვე ანჩის ხატის გზას მეშვიდეთ დავიწყეთ წინა წელს და მეშვიდე ჯერ მაქვს ნანახი ღრუბელი როგორ ჩამოდის ერთ და იგივე დროს ეზოში იმ პერიოდისთვის გადაღებული წაგოქ ეს ყველაფერი ამაზე მეტი რა უნდა იყოს საუკუნების მანძილზე დინარე იორდანია უკუ იქცევს და წყალი უკან მიდის საუკუნების მანძილზე თუნდაც იოანე ზედაზნელი საფლავი მე ჩვენ ხშირად ვესწრებოდით ხოლმე ადრე მაგთ აცა 20 მაისისთვის სისველე ნიშნათ იმისა იოანე ზედაზნელის ხსენების დღესთან დაკავშირებით სლიან ცვლდება საფლავე. აი ჩვენი ქრისტიანობის უტყუარი. და იერუსალიმის ტაძარში სხივი რომელიც მოდიზაც ეს აღდგომა გვახსენებს სწორედ აღდგომა დღეს ეს არის ჩვენი უცვლელი ბეჭედი და ეს არის ჩვენი და ის ინარე იორდანი იცვლის კალაპოც და ის საწინა როგორ მიმართულებით ის რომელიც იცი რა ეს იუდას ფული არის წამიერში და რომელი მთავრობა ერთ მთავრობას მოხსნის მეორე მთავრობა უკეთ გიჭეს და ასე თქვა ამაოვად არც ის რჩება ამ ქვეყანაზე არ რჩება და ის საუკუნო არის აკაური განძს რო ვეძებთ ხო იკაური განძს საუკუნო იკაური განძი რამხელაზე დიდია და ნუ კარგავთ სასოებას რომ ჩვენ უფალი ვერ გადაგვარჩეს და გადაგვარჩეს მაინც და მაინც ესეთი ჰორიზონტალური აზრო და აი თითელ პარასკევს აწამეს ჯვარსაცვეს და შაბათს დაგძალეს მაცხოვარი იესო ქრისტე დიდ შაბათს დაიგზალა იესო ქრისტე. აი შაბათის დღევანდელობაში რა იყო, თქვა რეალობაში დღევანდელ დღესთან. ახლა არის ციტე. არის მათიელი იოსები რომელიც შემდგომ უფას ყველგან აყავს აბსოლუტურად, ხო? მოდის ამ იუდე მინდა ეტაპო პრივატ შენდობას ვითხო ვახტანგ ბატონო ერთი მომენტი არ გამორჩეს იგივე საუდემთავრო ფარისეული მანქანება და ფარისეული ცოდნა მე წერან დავიწყდა რაღაც გამექცა სიტყვა ხშირად არის ხოლმე დღეს მაგალითად რა ცოდვასაც ჩადიან იმ ცოდვაზე საუბრობენ პირქით აი ეს არის საშინელი ფარისეულობის ეს დღევანდელი უკვე აი ანტიქრისტეს ქურქია რა ადამიანი თქვა მაგალითად საუბრობს ისეთ ცოდვაზე რომელიც ცოდვაც საყოველთაო ცნობილია ან ვიცით შედაიმენ იმაზე საუბრობს სწორედ თქვა მაგალითად რომ ის გადაფარვა მოახდინოს და სწორედ ამიტომ გვეუბნება რომ ეს დღეს ლაპარაკით ყველა ლაპარაკობს და ყველა საუბრობს აი ეს საუბარს უსმინეთო მათსაო მაგრამ საქმეთა მათთან უმისდევთო ჩვენ იმიტომ უფალი ქრისტიანებსა განსაკუთრებით აი ძიმე ჟამის ქრისტიანებს, ბოლო ჟამის ქრისტიანებს ჩვენ მოგვიწოდებს უფალი რომ ჩვენ საქმით ვცნოთ ეს ყოველივე. აი საუდემთავრო თქვა მაგალითად იგივე მორჩილება, მე მინდა ახლა კომუნისტების პერიოდში ეს იყო ძალადობრივი სახელმწიფო იყო, იმპერია იყო, ათეისტური იმპერია იყო და ამ ათეისტურ იმპერიას მაგალითად ჰქონდა ხოლმე უფრო ეკლესიაში შემოღებული იმ განათლებული ხალხს იყენებდა, იმიტომ რომ მორჩილებაზე ეკადაგათ. იმიტომ რომ იცოდნენ რომ თუ ადამიანი მორჩილებაში არის, თუ ადამიანი ასე ვთქვათ აკას პარალელი რო გავავლოთ ხო აი ჯვარსაცუსთან ჯვარსაცუ ხო აქციას და მიტინგს არ ჩაატარებს ანუ ის ბზობა ნენელა ადამიანში ის განათება რომელიც ბზობის დროს იყო ნენელა უკან დაიწე იმ სიმართლემ უკან დაიწე წინ წამოვიდა ძალაუფლება რომ ამ ძალაუფლების მქონე ამ ქვეყნიურმა ძალაუფლების მქონე საეკლესიო და საერთაშორისოები შეითქვნენ და ერთმა ხელი დაიბანა მეორემ ხმამაღლა გამოაცხადა და იმის წინაშე ხელი დაიბანა რომ ჯვარს ეცვას ეს უბრალო ადამიანი ჯვარს ეცვა და ავაზაკებთან ერთვას და უფრო მეტიც ერთ-ერთი ავაზაკი განათავისუფლეს მისმაგივრად, ხო? აი, სწორედ აქ და პროპაგანდას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, პროპაგანდის მანქანება და იგივე ეს მორჩილება სასწავლებდნენ, როგორ მორჩილებებს, იცი რომ აი ეს განათლებული სასულიერო პირები ყავდათ იმიტომ, რომ ესაუბრათ ბევრი მარტო არა ეკლესიისა და ღვთისწესების მორჩილებაზე, არამედ
მოძღვრის, ანუ კაცის მორჩილებაზე, რომ გეტყვისო და მოყავდათ პატერიკები თუნდაცო აი ხეხილსო უკან რომ ჩარგავო წაღმა ამოვა ვარ ესეთი პატერიკები, მაგრამ ეს მიანიშნებს სამონასრო მორჩილებას, რომელიც სიმდაბლისთვის არის და არა ის, რომ შენ ეკლესიის მცნება დაამახინჯო და ადამიანს უთხრა რომ იცი რა, მოდი შენ არაუშავს მცნება დაამახინჯე, შენ არაუშავს მცნება დაარღვიე და შენ ასე ვთქვათ ეს არ შეგერაცხება მორჩილებით პირიქით შეგერაცხება, ეს არის აბსოლუტურად სიცრუის სწავლება. იგივე იმ დროისათვის დემაგოგია მუშაობს, ინსტიტუტი დაცება და იგივე დემაგოგია მუშაობს და რომ ასე ვთქვათ იმ პერიოდისთვის რომ უცბად გაიგინოთ რომ იმ პერიოდისთვის იგივე დემაგოგია მუშაობს რომ აი სწორედ აი ეს მორჩილება ჯვარსაცუ უკვე როცა შემოვიდა კურთხევა ესე ბჭყალებში რომ დავარქვათ, იმიტომ რომ კურთხევა ღვთისმნების აღსრულებას ნიშნავს, ესე ვთქვათ განმარტებით და ღვთისმნების აღსრულების არაფერი არ იყო ჯვარცმაში, ვითომეტეს კაცის მოკვლა აკრძალული იყო ეგრევე ეკლესიის მხრიდან და ღვთისმნების მიხედვით თუ რაღაც ან უაღრესი ცოდვა არ ქონდა ძველის ჯულითაც, მიუხედავად ამისა აი სწორედ მართალ ადამიანს მიზეზი არ აქვს და ჯვარს აცმევენ. აი ჩვენს განსაკუთრებით დღევანდელი პროპაგანდა კიდე სხვანაირად ხდება აი ამ გლობალისტური ანტიქრისტიანული წესების პროპაგანდა შეფუთული ხშირად, იმიტომ ბევრი საუბრობს იგივე თქვათ მაგალითად ასე რა გრჩის შენ, რა უნდა გჭირდეს თქვათ მაგალითად რომ ან რას გიშავებ შენ, როცა სინოდს გამოაქვს განაჩენი რომ იგივე აი თქვათ მაგალითად იყოს თქვათ ალტერნატიული საბუთები. სიტყვაზე ახლა ესე იმეულია და ხო რაღაცნაირად ხო რა გჭირდეს, რა უნდა გჭირდეს ამასთან დაკავშირებით რომ გამოთიხარ და მთელ ასე თქვათ იხარჯები ამ თეოლოგიური კუთხით და ადამიანებს უთხარ და აჩვენო რომ ეს არაფერი არ არის, სად არის საქმენა და შენ შეგიძლია ეს ან აჩის ხატი ეკლესიაში დაბუნდეს და რა ღვთისნება ჯერ არ არის და ვინ არის ეგ რა სიმასაშვება და ესე და ასე ვთქვათ მთელი მის სიმახინჯების ფორმები შემოაქვს და ვინ არის რომელზე თქვა მაცხოვარმა ჩამოვიდა თუ ვინმე მეთევზური მივიდა თუ ვინმე მეფაჟე მივიდა, ყველა აბსოლუტურად უთვის ტიტვისთან ყველას ცოდვები, ყველა ხელი შეუწყო, ყველას აბსოლუტურად სასופეულის გზა ანახა და შენ რატო კაცო რატო ისვერ ესეთიც და ჩვენ სწორედ აი ჯვარის წინაშე ვდგევართ ახლა წითელი პარასკევი შემოდის და წითელ პარასკევისთვის მე მინდა ჩვენს მაყურებელს ვუთხარო ანჩის ხატის ხატით აი ამთავრობის პერიოდში აღარ მოგვიწყვია ესეთი სვლა ლოცვითი სვლები მიმართებოდა ხოლმე ამ აღდგომის დროს და დედაქალაქს ლოცვითი სვლით ანჩის ხატით გადავწერდით ხოლმე ჯვარს ჩვენ ბზობას დავიწყეთ ისევ ხალხის თხოვნით, აღარ ფიქრობთ ამაზე, მაგრამ ხალხმა გთხოვა და დავიწყეთ ივანე მხედრის ტაძრიდან და ახლა მუზეუმთან არის დაბრძანებული ანჩის ხატის სიახლოვეს იმ სამლოცველოში სალიტანიო ანჩის ხატი, ანუ ანჩის ხატის ასლი კანონიკური, სადაც უწმინდესის მომცანდება ხოლმე და გლოცავს თითქმის ყოველწლიურად და აი იქიდან იქნება სვლელობა წითელ პარასკევს თბილისის ნახევარზე დაიწყება და ცხეთის ჯვარზე ავაბრძანებს რომელი ეკლესიის დაუშვებელი აი აქედან აქ სამლოცველო სადაც არის მუზეუმიდან იქიდან ავაბრძანებს ივანე მხედრიდან მობზანდა აა ხელოვნების სამნეობის მუზეუმი არა ხელოვნების მუზეუმი ხელოვნების მუზეუმი ეს არის თავისუფლებაზე კი ყოფილი ცეკავშირთან და დღეს სხვა შეიძლება იქიდან რამდენი დილის ხის ნახევარზე შევიკრიბები და გინდა ვისაც დააგვიანდება და შეაგვიანდება მიკროავტობუსი დააწევს ჯუფს ხო და ჯვარზე ძალიან ისეთი განსხვავება როცა ჯვარზე ადიხა ზუსტად იმ პერიოდში და 2 საათზე გარდამოხსნას ერთ-ერთ ტაძარში ვესწრებით ხოლმე იქაც სადაც ის იქნება ეს პარასკევს ეთელ პარასკევს დილის ხის ნახევარზე მუზეუმთან ვიკრიბებით კი ხელოვნების მუზეუმთან ვიკრიბებით კი ვისაც სურვილი აქვს იქნება და ხო შეიძლება რა ვიცი აღდგომა მოდის მე მინდა ეს აღდგომა ყოფილიყოს ნამდვილი სინანული ნაყოფი აღდგომა ჩვენ სულებში მოხდა იყოს ისთვისაც მოხდა განკაცება უფლისა ხო აი რომ ჩვენ აღვდგეთ სულიერად ჩვენ გამოუჯამთელდეთ სულიერად აი ეს ფერისვალება მოხდა იყოს ერში და რაღაცნაირი ერთობა და სიყვარული დასადგურებული იყოს ჩვენს ქვეყანაში ამის დიდი სურვილი მაქვს სიმართლეს ეზეიმოს დიდი მადლობა ბატონო ზაზა აი მართლაც ძალიან მალე გაირბინა ამ დროს ძალიან საინტერესო იყო თქვენი სტუმრობა ჩვენ ერთ-ერთი ჩვენმა ტელემაყურებელმა ბევრი ძალიან საინტერესო რამ მოისმინა, აი პირველში ძალიან მადლობელი დაგჭირთ, რომ აი ქრისტეს დროინდელი ამბები თქვა დღევანდელ რეალობასთან მოიყვანეთ პარალელში და ძალიან ბევრი რაღაცა გვენიშნა ყოველას ერთად. დიდი მადლობა ჩვენ ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ბატონი ზაზა ნანუბაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე გემშვიდობებით ამ კვირაში ვეღარ შევხვდებით, შევხვდებით ახალი აღდგომის შემდეგ წყინვალე კვირაულში 4 შაბათს 4-ის ნახევარზე. დიდი მადლობა. 2017 წლის პირველი